საქართველოში გაცემული დიპლომები და სერტიფიკატები ევროკავშირის ქვეყნებისათვის ვალიდური უნდა იყოს. ეს განცხადება მამუკა ბახტაძეს ეკუთვნის. მისი თქმით, განათლების რეფორმის ფარგლებში კურსდამთავრებულებს ევროკავშირის ქვეყნებში მუშაობის შესაძლებლობა უნდა მიეცეთ. რა ძალა აქვს დღეს საქართველოში გაცემულ დიპლომებს და სერტიფიკატებს? ამასთან დაკავშირებით თათია ჩაფიჩაძე მოგვაწვდის უფრო დეტალურად ინფორმაციას, რომელიც სტუდიაში შემოგვერდა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა. დიახ, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში გვეთხრეს, რომ მათ მიერ გაცემული დიპლომები აღიარებულია მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში. ამის დასადასტურებლად კი რექტორმა ზურაბ ვადაჭკორიამ მოიყვანა უცხოელი სტუდენტების რაოდენობა. როგორც გაირკვა, ამჟამად სამედიცინო უნივერსიტეტში 2300-ზე მეტი მოქალაქე სწავლობს, რომლებიც მსოფლიოს 68 ქვეყანას წარმოადგენენ. მათ შორის აზიის ქვეყნების გარდა არიან ამერიკისა და ევროკავშირის ქვეყნებიდანაც. აღიარება კი ნიშნავს, რომ ყველა ეს სტუდენტი საკუთარ ქვეყანაში ჩასვლის შემდეგ დაშვებულია სკრინინგ ტესტებზე. თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ აღნიშნულ აღიარებას ვადა აქვს 2023 წლამდე. სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაცია მიიღო გადაწყვეტილება, რომ 2023 წლიდან ევროატლანტიკურ სივრცეში აღიარებული იქნება მხოლოდ იმ სამედიცინო სკოლების დიპლომები, რომლებსაც ექნება საერთაშორისო აკრედიტაცია. ამ აკრედიტაციის მოპოვებას კი უნივერსიტეტმა მზადება უკვე დაიწყო. დიპლომის შემდგომი განათლება შეუძლიათ მიიღოთ მედიცინაში 68 ქვეყანაში. ზოგიერთ ქვეყანა იქ უშვებს უკვე მათ სამუშაოდ, ეს იმ ქვეყანაზეა დამოკიდებული, სადაც ჩადიან. და გარდა ამისა გვაქვს კიდევ ერთობლივი პროგრამებიც დანერგილი, ვთქვათ, ისეთ მიმართულებებში, რომელიც არ რეგულირებად, მაგალითად ჯანდაცვის ორგანიზაცია და მენეჯმენტი, ჩვენ ფრან კოლეგებთან ერთად და გავცემთ ორ დიპლომს. ინტერნაციონალიზაციის, ვთქვათ, აი ეს ხარისხი, რომელიც სამედიცინო უნივერსიტეტს აქვს, ჩვენ დიდი ხანია, განსაკუთრებით ბოლო წლებში ამაზე ძალიან დიდი აქცენტები გავაკეთეთ, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია სამედიცინო განათლება.